დღეს ვისაუბრებთ შიო ჩიტაძეზე, რომელიც ალბათ დღეს უფრო მეტად ვიცით მისი სახელობის ქუჩით, რომელიც პარლამენტის გვერდით არის, მაგრამ ეს იყო 900-იან წლებში ძალიან ცნობილი პუბლიცისტი და პედაგოგი და ზოგადად მისი ცხოვრებით მოვუყვებით თუ როგორი იყო 1890-იან და 1900-იან წლებში ცხოვრება და ასევე ვისაუბრებთ მის ტრაგიკულ ბედზე და აი ეს იქნება ასე ვთქვათ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა. როგორი ის რაღაცნაირად თითქოს შევეჩვიეთ იმას, რომ ის ადამიანები, რომლებმაც კვალი დატოვეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, თითქმის ყველას ცხოვრება ჰქონდა ტრაგიკული. სამწუხაროდ ამას განაპირობებს ის ჩვენი უკანასკნელი ისტორია, ეს მე-19-მე-20 საუკუნის ისტორია, რომელიც სავსე იყო ამ ტრაგიკული მოვლენებით, იყო ბევრი დაუშვათ კარგი, რაღაც განვითარების მომენტები, მაგრამ ძალიან ისეთი კატაკლიზმებმა გაიარა ჩვენ თავს. არა მხოლოდ ჩვენ თავს, ზოგადად მე-19-მე-20 საუკუნის მსოფლიო ისტორია, ეს არის ასე დაჩქარებული დრო, ეს არის ესეთი რევოლუციების ხანა, ეს არის მსოფლიო ომების ხანა, ეს არის რაღაც დიდი ტერორების ხანა, ამავდროულად განვითარების ხანა და ცხადია ეს ყველაფერი უბრალო ადამიანებზე გადადიოდა ხოლმე და მოყვებოდნენ ხოლმე აი ამ დროის, ასე ვთქვათ, დროის ჩაქუჩებს და მოდი მისი ოჯახიდან დავიწყოთ, ხო? იმიტომ რომ ის არ იყო ერთადერთი, ვინც იყო, ასე ვთქვათ, მოღვაწე ოჯახში. ის 1873 წელს დაიბადა გორში. ღარიბი ოჯახიდან იყო, ხელოსანი იყო მისი მამა და ცხადია ხა ეს ის პერიოდი, როდესაც მამას სურს საკუთარ პროფესიას გაყვნენ შვილები და რაღაც ყოველდღიური საარჩო საბადებელი ამით მოიპოვა. მაგრამ ესე იგი შიომ სხვა გზა ირჩია. მას თავიდანვე იზიდავდა წიგნი. ალბათ წიგნის სიყვარული მას მოვიდა მისი უფროსი ძმის გოლასაგან, რომელიც ძალიან ნიჭიერი იყო და გოლაზეც ვიტყვით ჩვენ 2-20 სიტყვას და თვითონ შიო იხსენებდა ასეთ რამეს, რომ მე წერა-კითხვა ვისწავლე ზეპირად. ანუ ჩემი ძმის წაკითხულ ლექსებს ვიმახსოვრებდიო, ავიღებდი წიგნსო და წიგნში ამ ლექსს ზეპირად ვკითხულობდიო. და ეს ანუ ასოები პირიქით ისწავლა, პირიქით ისწავლა, ზეპირიდან ისწავლა, შემდეგ ასოებიდან. ნუ ცხადია ხა, ასეთ ბავშვს მიაბარებდნენ სკოლაში, მიაბარეს გორის სასულიერო სასწავლებელში, გორში ნუ ეს სასწავლებელი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ოჯახს ძალიან უჭირდა, შიო ძალიან მონდომებული იყო, მისი მასწავლებელი სოფრომ გალობიშვილი, რომელიც იმ პერიოდის საზოგადოებისთვის ცნობილი პიროვნება იყო, ხალხოსანი. ის იხსენებდა, რომ ხშირად ზამთარშიც კი დახეული ფეხსაცმელებით დადიოდა, დახეული ტანსაცმლით დადიოდა, ძალიან უჭირდა მას, მაგრამ ამის მიუხედავად ის იყო ყველაზე ნიჭიერი, ყველაზე გამორჩეული მის სასწავლებელში, გამუდმებით კითხულობდა, იქ რაღაც წრეებს აარსებდა, შექმნა რაღაც სკოლის ჟურნალი და მის ამ მისწრაფებას ოჯახი უწყობდა ხელს როგორც შეეძლო, მაგრამ არ შეეძლო ამ ოჯახს როგორც ჩანს, მაგრამ ყველაფერს აკეთებდნენ და მისი უფროსი ძმა გოლაც ყველაფერს აკეთებდა, რომ მის მას ის ნიჭი რაც ჰქონდა და ეს ნიჭი მან ბავშვობიდანვე გამოავლინა, ამ ნიჭს განვითარების გზა მისცემოდა. როდესაც გორის სასწავლებელი დააარსა, ის ჩამოვიდა თბილისში. კი, თბილისში ჩამოვიდა და მისი ძმა გოლა სწავლობდა სემინარიაში. თუმცა იმდროინდელი სემინარია იყო ფაქტობრივად რევოლუციონერების სამჭედლო და გოლაც აი ამ მოძრაობაში იყო ჩაბმული, ამავდროულად კერძო გაკვეთილებს ატარებდა და საინტერესო რომ ის თავის ძმასაც ეხმარებოდა და თავის ოჯახსაც ეხმარებოდა, ანუ მშობლებს გორში. შიომ ესე იგი მაინც შეძლო სტუდენტობა? კი, სტუდენტობა. თუმცა ეს ჯერ გიმნაზიის პერიოდი. თბილისში ძმამ ურჩია რომ სემინარიაში ჩაბარებას აზრი არ აქვსო, ჩააბარეო გიმნაზიაშიო და გიმნაზიაში ჩააბარა. თუმცა აი გოლას ისტორიაც მინდა 2-20 სიტყვით ასე მოვიხილო. იმ პერიოდის თვის არალეგალური ლიტერატურა ჰქონდა მას, ატარებდა კერძო გაკვეთილებს და ზრუნავდა საკუთარ მშობლებს და საკუთარ უმცროს ძმაზე. და ამ ყველაფერმა ის დააავა და ესე იგი აი ესეთი მძიმე შრომის შედეგად რაღაც რევოლუციური იდეოლოგია ხო? შიმშილის შედეგადაც ჭკუიდან შეცდა, როგორც მაშინ ამბობდნენ, გაგიშდა. და მას მეგობრები ფარველობდნენ, ყარავდნენ, მაქსიმ გორკი სხვათა შორის ცნობილი მწერალი, მაშინ თბილისში ცხოვრობდა და გოლას უახლოესი მეგობარი იყო, შემდეგ შიოს მეგობარიც იყო და მაქსიმ გორკი იხსენებს, რომ მე 9 დღე ვყარავულობდი მასო პირადად, ზედიზედო და ამ 9 დღის განმავლობაში ისე იყო გაგიჟებული, რამდენჯერმე ჩემი მოკვლას ცადაო. და შემდეგ როგორც იქნა ფსიქიატრიულში მიიყვანეს, მაგრამ იქ სანიტრებს დაუგორდათ თუ დააგორეს კიბეზე ეს დავის საგანია, მაგრამ ისეთი დავის, რომელსაც ვერასდროს ვერ გავიგებთ და დაიღუპა. და ანუ მისი გასვენება რაღაც მცირე დემონსტრაციასაც იქცა და აი ასეთი მძიმე ბავშვობა ჰქონდა შიოს.
გაჭირვებული, მისი უფროსი ძმის და სამაგალითო იქნებოდა შიოსთვის ეს ადამიანი და მისი დაუკვაც მძიმე იყო, მაგრამ ამ ადამიანს ჰქონდა მიზანი, ის ბევრს კითხულობდა და სხვადასხვის სამეგობრო წრეც ძალიან საინტერესო ყავდა ეგნატე ნინოშვილი, მაქსიმ გორკი და იმ პერიოდის ის ადამიანები, რომლებიც სამწერლობო ასპარეზზე პირველ ნაბიჯებს დგავდნენ და ამავდროულად საზოგადოებრივ ცხოვრებაში იყვნენ ჩართულნი და აი ეს ხალხთან ჰქონდა ურთიერთობა. ის რაღაც პერიოდი გაიტაცა ტოლსტოის ფილოსოფიურმა მოძღვრებამ, მას სურდა სწავლა გაეგრძელებინა სამედიცინო სასწავლებელში, დაესრულებინა და შემდეგ დაბრუნებულიყო სოფელში და სოფელში ეცხოვრა და ემკურნალა ხალხისთვის და მართლაც როდესაც თბილისის გიმნაზია დაამთავრა მან, წავიდა და მოსკოვში ჩააბარა სამედიცინო ფაკულტეტზე, მაგრამ ვერ დაუდო გული. და მიხვდა რომ არ იყო მედიცინა მის საქმე, მისი მოწოდება, ის ფიქრობდა რომ ცუდი ექიმი გამოვიდოდა. ამიტომ მისი მეორე გატაცება, რომელიც იყო ბავშვობიდან ეს ფილოლოგიური მიმართულება, ეს მიმართულება აირჩია და 1993 წელს გადავიდა კიევის უნივერსიტეტში ფილოლოგიურ ისტორიულ ფაკულტეტზე, სადაც ძალიან ნაყოფიერი სტუდენტობა გაატარა. მისი სტუდენტობის პერიოდის რეფერატები იმ დროს განხილვის საგანიც კი იყო. დამოუკიდებლად ის ჩართული იყო საზოგადოებრივ მოძრაობაში. აი მაგალითად 1997 წელს მოხდა ძალიან ისეთი მძიმე ამბავი რუსეთის იმპერიაში. ერთ-ერთი პეტერბურგელი სტუდენტი გოგონა დაიჭირეს არალეგალური ლიტერატურის ფლობისთვის. დაიჭირეს და როგორც აღმოჩნდა, საკანში ჟანდარმმა იძალადა მასზე, გააუპატიურა და ამ გოგონამ ვერ აიტანა ეს შეურაცხყოფა და ლამპა, რომელიც ანათებდა საკანს, ამ ლამპიდან ნავთი გადაიღვარა, ცეცხლი წაიგი და თავი დაიწვა და ამან გამოიწვია მღელვარება მთელი რუსეთის იმპერიის მასშტაბით და დიდ ქალაქებში მოეწყო დემონსტრაცია და კიევში დემონსტრაციის ერთ-ერთი ორგანიზატორი სტუდენტების წრეში იყო შიოჩიტაძე. და სხვადასხვის ამ ეს დემონსტრაცია ერთ დღე არ ყოფილა, გრძელდებოდა დღეების განმავლობაში. და იხსენებენ ერთ ისტორიას ის ადამიანები, ვინც ამ დემონსტრაციაზე იყვნენ შიოჩიტაძესთან ერთად. ერთ-ერთი მოხუცი ქალი გამოსულიყო აი ამ აქციაზე და იძახდა, რომ ის იყო აქ თანაგრძნობისთვის. და თან უკვე ისეთი მოხუცი იყო, რომ ძლივს დადიოდა და აი იმ სიტყვებსაც რაღაც კანკალით ამბობდა. და მიეჭრა მას ერთ-ერთი ჟანდარმი. პოლიციელი რაღაც ძალადობა დაუწყო და შიოს ვერ მოუთფინა გულმა და მუშტი დაარტყა პირდაპირ ამ პოლიციელს. იქვე გაშხლარდა და პოლიციელს შეეძლო რომ ეგრევე იარაღი ამოეღო, მოეკლა, იმიტომ ეს თავდასხმად ითვლებოდა პოლიციელს და იმდროინდელი კანონები ამის საშუალებას იძლეოდა, მაგრამ ხალხს დიდი მასა ჩადგა მათ შორის და ამან გადაარჩინა. ანუ ესე იგი შიომ ამით ფაქტობრივად სიკვდილზე წასვლაც გადაწყვიტა იმ ქალის გადასარჩენად. ასეთი იყო მისი გული, მისი ემოცია. თუმცა ის დაჭერას მაინც ვერ გადაურჩა, მაგრამ მცირე ხნით დააპატიმრეს სხვა სტუდენტებთან ერთად, როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი აქციების. შემდეგ გამოვიდა ციხიდან და რაღაც პერიოდით დაახლოებით უნივერსიტეტის დასრულებიდან 7 წლის განმავლობაში იცხოვრობდა კიევში. ეწეოდა აქტიურ საზოგადო და პედაგოგიურ საქმიანობას, იყო კიევის სხვადასხვა გიმნაზიების მასწავლებელი. დამოუკიდებლად კიევის ქართულ სათვისტომოში ესეთი აქტიური როლი ჰქონდა მას, შეირთო უკრაინელი მეუღლე იუსტინა შერბანი და ესე ცხოვრობდა კიევში, ეწეოდა ასევე პუბლიცისტურ საქმიანობას, მაგრამ 1904 წელს მას თხოვეს, რომ დაბრუნებულიყო თბილისში. დაბრუნდა თბილისში, დაიწყო მუშაობა თბილისის ქართულ გიმნაზიაში, სათავადაზნაურო გიმნაზიაში. თავდაპირველად იყო რუსული ენის მასწავლებელი, მაგრამ შემდეგ გახდა აი ამ სასწავლებლის დირექტორი. მის საქმიანობა 1904 წლიდან საქართველოს შეგვიძლია ორი მიმართულებით გავყოთ. ეს არის ერთი პედაგოგიური საქმიანობა და ბრძოლა ქართული გიმნაზიის უფლებების გაფართოებისაკენ. ეს გულისხმობდა ქართული ენის მეტად შემოტანას სწავლის პროცესში და ასევე გულისხმობდა სახელმწიფო რუსული გიმნაზიების სტატუსთან გათანაბრებას. იმიტომ რომ ეს ქართული გიმნაზია იყო კერძო, ასე ვთქვათ, სათავადაზნაურო სასწავლებელი და ის კერძოდ ფინანსდებოდა და როდესაც ამ გიმნაზიას დაასრულებდა ადამიანი, მას უწევდა შემდეგ გამოცდების ჩაბარება, რომ რუსულ გიმნაზიასთან გაეთანაბრებინათ. რაც არ იყო ხოლმე მარტივი საქმე, სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო და ამის რეორგანიზაციის საქმეს ჩაუდგა სათავეში შიოჩიტაძე და ეს ძალიან აქტიურად. ამავდროულად საინტერესო მისი პუბლიცისტური მოღვაწეობა. აი სამი მიმართულებით შეგვიძლია დავყოთ. ერთი ეს არის მიმდინარე პოლიტიკური ამბები და ისეთი ძალიან ბასრი კალამი ჰქონდა, რასაც ქვია, თან მხატვრული წერაც შეეძლო, მაგრამ
ზოგჯერ არის ხოლმე ადამიანები სულ მხატვრულად წერონ და იმენად შინაარსი და სიმძაფრე იკარგება და ძალიან ხელოვნური გამოდის, მაგრამ აი ეს სხვანაირი. ახლა მაგალითად შიორო დღეს ცოცხალი იყოს Facebook-ზე ბევრი გამომწერი ეყოლებოდა ისეთ საინტერესო სტატუსებს დაწერდა აქტუალურს ამავდროულად და აი ეს ერთი მიმართულება იყო ეს და ნუ მოკლედ ამ ხრივ მეფის მთავრობას ის არ ეხატებოდა გულზე. მეორე მიმართულება ეს იყო პედაგოგიური მიმართულების პუბლიცისტიკა, მისი მოსაზრებები პედაგოგიკასთან დაკავშირებით. მაგალითად ის წერდა, რომ აუცილებელია ყველა ბავშვს მიუდგეთ ინდივიდუალურად. ჩვენ უნდა ვიყოთ კარგი ფსიქოლოგები, პედაგოგები. ჩვენ კარგი ფსიქოლოგები უნდა ვიყოთ, რადგანაც ჩვენს წინაშე არის ადამიანი, რომელიც უნდა გამოვიცნოთ ჩვენ. პროსტად გამოვიცნოთ, არა, უნდა შევისწავლოთ და მიუდგეთ მას ინდივიდუალურად. და მოკლედ მისი აი ეს პედაგოგიკური ხედვები ძალიან საინტერესოა და აი სტატიები თუ შეიკრიბება და ერთ წიგნად გამოიცემა, სხვადასხვა ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა ამით არაფერს არ დაკარგავს, პირიქით მოიგებს კიდევაც და მესამე მიმართულება ეს იყო ესე იგი ის აანალიზებდა დიდი მწერლების შემოქმედებას, ბაირონი, შექსპირი, მაქსიმ გორკი, ბარათაშვილი და ამ ხრივაც ძალიან საინტერესო კრიტიკული წერილები აქვს მას. აი ესეთი იყო მისი ცხოვრება და თანამედროვე იყო ძალიან საინტერესო პერიოდი. 1900-იანი წლები, 1905 წლის, 5-7 წლების რუსეთის პირველი რევოლუცია, როდესაც ადამიანები იბრძოდნენ უფლებრივი თანასწორობისაკენ, სოციალური უფლებებისათვის. ნუ მართალია შემდეგ, როდესაც 1917 წლის რევოლუცია მოხდა და რუსეთში ბოლშევიკები გადატრიალების შემდეგ მოვიდნენ ხელისუფლების სათავეში, ისინი სულ სხვა მიმართულებით წავიდნენ და ცნობილი ფილოსოფოსი საებერლინი უწოდებდა ამას ცარიზმს უკუსლით. მაგრამ ეს მოძრაობა, რომელიც იყო ძალიან გულწრფელი და თვითონ შიო იყო სოციალ-ფედერალისტური პარტიის წევრი. და ის ამ მიმართულებითაც იბრძოდა და ნუ პრესაში მისი ესე იგი მეტსახელი იყო ყვავი. ეთქობა რაღაც ფიზიკურ მსგავსებას პოულობდა თავისა თვითონვე შეირქვა. თვითონვე შეირქვა, ცხადია. ხო და 1905 წლის რევოლუცია თბილისში ესეთი აქტიური იყო. იყო მიტინგები, იყო იარაღით დაპირისპირება და 1905 წლის შემოდგომას თბილისში მოხდა ძალიან მძიმე ამბავი რუსთაველის მაშინდელი გოლოვინის რუსთაველის გამზირზე და სამწუხაროდ რუსთაველის გამზირმა ეს ტრადიცია მოკლედ შეინარჩუნა. მოხდა 1905 წლის 17 ოქტომბერს რუსეთის იმპერატორი ძრუგული გახდა გამოეცა მანიფესტი და ამ მანიფესტით მას უნდა მოეწვა სახელმწიფო სათათბირო დუმა ერთგვარი კონსტიტუციური მონარქიისკენ გადასვლის ნაბიჯი იყო, თუმცა უმეტესობამ ჩათვალა ეს მაინც ტაქტიკურ ხრიკად და არა რეალურ პარლამენტარიზმად და ეს ასეც გამოდგა, იმიტომ რომ ბევრჯერ დაშალეს შემდეგ ეს სათათბირო, მაგრამ ეს მაინც რაღაც მცირე გამარჯვება იყო. და ამის საწინააღმდეგოდ 1905 წლის ოქტომბრის სხვადასხვა დღეს რუსეთის იმპერიის სხვადასხვა ქალაქებში მოეწყო პოგრომები. აი პოგრომების რუსული ასე დარბევებია ეს სიტყვა, პირდაპირ შეეფერება იმას, რაც ხდებოდა. ამ პოგრომების სათავეში ედგა იყო პატრიოტთა გაერთიანება, შავ-რაზმული გაერთიანება, რომლებიც უპირისპირდებოდნენ ამ რევოლუციონერებს და უპირისპირდებოდნენ ნაციონალურად განწყობილ ადამიანებს. აი თბილისში რა მოხდა ახლა? 1905 წლის 22 ოქტომბერს აი ეს დიდი ეს მიტინგი, კონტრმიტინგი, ასე ვთქვათ, დაიწყო მუშტაიძის ბაღთან შეიკრიბა ეს თბილისის რაღაც მოხელეთა დიდი ნაწილი, პატრიოტებს ვინც ეძახდნენ საკუთარ თავს, მათ იცავდა ჟანდარმერია და კაზაკები და წამოვიდნენ რუსთაველის გამზირისაკენ. თუმცა ისინი წინა დღეებში ამბობდნენ, რომ აი ნახეთ რა დაგემართებათ. ნუ ვითომ მშვიდობიანი უნდა ყოფილიყო, მაგრამ წინა დღეებში აანონსებდნენ ამ ყველაფერს. როდესაც მივიდნენ სათავადაზნაურ გიმნაზიის შენობასთან, იქ ერთ-ერთ აქციის წევრსა და გიმნაზიის მოსწავლეს შორის, რამდენიმე მოსწავლეს შორის, შელაპარაკება და მუშტიკრივი დაიწყო და უცებ ჯარმა გახსნა ცეცხლი. და აი ხედავთ, ესე იგი, აიკლეს გიმნაზიის შენობა, ირგვლივ დუქნები, გაზეთების რედაქციები და 22 ოქტომბერს თბილისში, აი ესეც ხედავთ, ნუ ეს არის ცხადია ნახატია, მაგრამ რეალობას ასახავს, 50-მდე სკოლის მოსწავლე და უფროსი ასაკის ადამიანი მოკლეს, აი პირდაპირ ნადირობდნენ ადამიანებზე და გამოსავალი იყო გადარჩენის, ან უნდა დამალულიყავი,
ან ფული მიგეცა, აი მაგალითად ფილიპე გოგიჩაიშვილმა, ცნობილმა საზოგადო მოღვაწემ 9 თუმნად იყიდა საკუთარი სიცოცხლე. და ან კიდე იყო ერთი ხერხი. როდესაც მოგიახლოვდებოდა, მე დაგეწყო ისა ბოჟიცარი ახრანია ეს რაც იყო ეს მათი იმნი ეს უნდა დაგეწყო. აი ეს საშინელება მოხდა რუსაველის გამზირზე. და ნუ შიო ცხადია ამას გამოეხმაურა ძალიან ისე გაალმასებით და ამის შემდეგაც ესეთი კრიტიკული იყო მისი სტატიები ძალიან და როგორც ჩანს ამ ყველაფერს მოყვა მისი საბოლოო ბედიც ისიც მანაც ტრაგიკულად დაასრულა ზუსტად იგივე ადგილას 1906 წლის 4 ივლისს გიმნაზიის შენობიდან საღამო ხანს ვიღაცამ გადმოაგდო ხელნაკეთი ხელყუმბარი. ეს აფეთქდა და თბილისის პოლიცმაისტერი დაიჭრა ხელსა და ფეხში, ეგრევე გაჩნდნენ ეს კაზაკები პოლიციელები შეიჭრნენ გიმნაზიის შენობაში, ნუ კიდევ კარგი სასწავლო პროცესი არ იყო და მოსწავლეები არ იყვნენ, მაგრამ საერთოდ ეს წინასწარ დაგეგმილი იყო ეს ყველაფერი, პროვოკაცია. რამდენიმე მასწავლებელი დაჭრეს, ბევრი ცემეს და როდესაც მივიდნენ დირექტორის კაბინეტთან, ეს კაბინეტი, უბრალოდ შიო ჩიტაძის კაბინეტი, როდესაც მივიდნენ დირექტორის კაბინეტთან და შიო გამოვიდა და რა ხდება აქ, რა საკეთებდა? შიო დირექტორი იყო მაშინ. კი, დირექტორი იყო პირდაპირ, არაფერ არ უთხრეს ესროლეს და მოკლეს. ანუ ეს იყო პირდაპირ გამიზნული მკვლელობა და მკვლელობა ვითაც არ დაკმაყოფილდნენ ოქროსაათი, ფული და ნუ გაწარცვეს კიდევაც ეს გარდაცვლილი ადამიანი და მეორე დღეს გუბერნატორმა გამოაცხადა რომ აი ესე იგი გიმნაზიის შენობიდან ისროლეს ბომბი, ერთი დამნაშავე მოვკალით, მეორე გაიქცა. და თან აი ამ ოფიციალურ განცხადებაში რაც ეწერა აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს არც ტექნიკურ დეტალებში, მაგალითად სულ სხვა ფლიგელიდან ისროლეს ბომბი, სულ სხვა სართულიდან ისროლეს ბომბი. ეს იყო პირდაპირ სადამსჯელო ოპერაცია, რომელზეც მოკლეს შიო ჩიტაძე. ამან გამოიწვია დიდი მღელვარება საზოგადოებაში თბილისის ქალებმა 569 ქალმა პეტიცია შეიმუშავა და გააგზავნა სათათბიროში, ქართულმა დეპუტატებმა დააყენეს ეს საკითხი, მაგრამ რამდენიმე დღეში სათათბირო დაშალა იმპერატორმა. ამ ამბის გამო არა, ზოგადად, მაგრამ დაშალა და ასეთი იყო შიო ჩიტაძის ბედი, ის დაკრძალეს, მის დაკრძალვა გადაიქცა დიდ დემონსტრაციად, ეს არის ესე იგი იმდროინდელი გაზეთებიდან ჩანახატები, ესე ფოტოები უკაცრავად შიო ჩიტაძის და საინტერესოა, ესე იგი შიო ჩიტაძეს უყვარდა ხშირად ერთი ასეთი ბრეტონული ზღაპრის თუ რაღაც ამბის მოყვა და ზოგიერთ თავის სტატიაში მოყავდა მაგალითად, რომ ცხოვრობდნენ ადამიანები კარგად, მშვიდად და დაღამდა. დაიძინეს ადამიანებმა მშვიდი ძილით ეძინათ, კარციზმებს ნახულობდნენ, მაგრამ დილით რო გაეღვიძათ, არ გათენდა. თავიდან ანერვიულდნენ ადამიანები, მაგრამ შემდეგ მიეჩვენენ ამ ყველაფერს. ნუ არა უშავს, მე რა სიმშვიდეაო და ნუ იყოს ბნელიო. გაიღვიძა ტოროლა, რომელმაც ვერ აიტანა ეს სიბნელე. აფრინდა, მაღლა აფრინდა და მზეს შეეხო, ჩამოაცალა ეს სიბნელე და განათდა და ხალხი გამოვიდა გახარებული განათდაო, მაგრამ მათ დაინახეს ჩამოვარდნილი დამწვარი ტოროლა. და სხვადასხვის მისი მეგობრები ეუბნებოდნენ შიოს, რომ აი შენ არა გამოდგე ეგ ტოროლა. და რაღაცნაირად, ანუ რაღაცნაირად შეიძლება დავაკავშიროთ ეს ამბავი. კი, სიმბოლურია, იმიტომ რომ იწვევი, როგორც წესი, ესეთი გმირები იწვევიან ტოროლას. იწვევიან და ანათებენ შემდეგ მომავალს. ტრაგედიები ამით არ დასრულებულა. შენ როდესაც გარდაიცვალა, დაახლოებით 1 თვის შემდეგ მისმა მეუღლემ თავი მოიკლა. ვერ აიტანა ეს ამბავი და საწამლავი დალია და თავი მოიკლა. ნუ ასეთი იყო ეს ტრაგიკული ისტორია შიო ჩიტაძის, ადამიანის, რომელიც თავის ეპოქაში იყო ძალიან გამორჩეული წევრი საზოგადოების, როგორც პრაქტიკული მოღვაწეობის მხრივ, ისე თეორიული თვალსაზრისით და ჩვენ უნდა გვახსოვდეს არა მხოლოდ შიო ჩიტაძის ქუჩა, არამედ ვინ იყო შიო ჩიტაძე და მართლაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კარგი იქნება მისი პუბლიცისტიკა თუ გამოიცემა, ბევრი მიმართულებით საინტერესო, როგორც პოლიტიკური მომენტის გაგების თვალსაზრისით იმ პერიოდის, ასევე თუნდაც პედაგოგიური შეხედულებები. მე მგონია, რომ ეს ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღესაც გვაქვს ეს პრობლემა პედაგოგის ბავშვთან დამოკიდებულება და პირველ რიგში მართლა უნდა იყოს ყველა ფსიქოლოგი, ვინც ჩვენ
ბავშვების მომავალზე ზრუნავს, იმიტომ რომ სწორედ მაშინ და იქ ყალიბდება ჩვენი მომავალის ფსიქოლოგია და განათლებას იღებ მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს შენთვის ძალიან საინტერესოდ არის მოწოდებული და როდესაც ხვდები, რომ შენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პედაგოგები, როდესაც პედაგოგი აღიქვას როგორც ინდივიდს. აუცილებლად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნამდვილად. ამ კაცის შეხედულებების რაღაც საფუძველი, საძირკველი. და ძალიან კარგია, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება დღეს, ვისაც ხელეწიფება ეს, იმას მიუთითოთ და ვუთხრათ, რომ არსებობდა ესეთი ადამიანი, რომლის გამონათქვამებით, რომლის იდეებიც დღესაც შეიძლება ძალიან კარგად გამოიყენოს ჩვენმა საზოგადოებამ.